ვაშინგტონის უორნერის თეატრმა ჰელენ ჰეისის ტრადიციულ ცერემონიალს უმასპინძლა. დედაქალაქის თეატრალურ ოსკარად წოდებული პრიზის მოპოვებაში ერთმანეთს წელს 84 ადგილობრივი თეატრი ეცილებოდა. 153 ნომინანტს შორის გამარჯვებულები ორგანიზაცია ვაშინგტონის თეატრების სპეციალურმა ჟიურიმ შეარჩია. The nominees indict, but first we want to look you over. Who's she with tonight? პაატე და ირინა ციქურიშვილების მიერ დაარსებული სინეტიკის თეატრი სულ 10 წელიწადს ითვლის. თუმცა ახალგაზრდა დას დედაქალაქის თეატრალურ წრეებში კარგად იცნობენ. სინეტიკს ჰელენ ჰეისის 89 ნომინაცია და 25 პრიზი აქვს მოპოვებული. ორგანიზაცია ვაშინგტონის თეატრების პრეზიდენტი ლინდა ლივაი ამბობს, რომ სინეტიკი ქალაქის ფავორიტია. I think Paata and Irina and their wonderful, wonderful crew. პაატამ და ირინამ თავის არაჩვეულებრივ დასთან ერთად ვაშინგტონს გამორჩეული და ორიგინალური თეატრი აჩუქეს. თეატრი, რომელიც ქართულ კულტურას განასახიერებს და ეს ძალიან ლამაზია. მათ ჩვენი ქალაქის იერი შეცვალეს. A whole new flavor of theater to Washington. სინეტიკის მეფე ლირმა წელს დრამატულ თეატრებს შორის ყველაზე მეტი, 11 კატეგორიაში ოთხი პრიზი აიღო. ჰელენ ჰეისის ჯილდოს მსახიობთა საუკეთესო ანსამბლისთვის თეატრი ზედიზედ უკვე მეოთხე წელია იღებს. And the Helen Hayes Award goes to King Lear Synetic Theatre. ეს იყო უნიკალური მოვლენა ჩვენთვის, 4 წელია ზედიზედ საუკეთესო დასის დაჯილდოვება არის, არ ვიცი რა, ძალიან დიდი სიხარული და დიდი პატივისცემა ჩვენთვის რა. აი შეხედეთ, მშვენიერი არტისტები არიან. რა უჭირთ ამათ ხო? მეფე ლირი იყო განსაკუთრებული სპექტაკლი, ეს პირადად ჩემთვის იყო ყველაზე საყვარელი და საუკეთესო სპექტაკლი, იმიტომ რომ იყო რაღაც რისკიანი, გადაწყვეტილი იყო რაღაც არაბუნებრივად და ამ ორიგინალობამ თავისი გააკეთა. ირაკლი გილოცავ, კოკი გილოცავ ავორდს, ირინას ულოცავ მოგებას და ბენ კიუნის ულოცავ და კიდე რა მოვიგეთ, გამახსენე. ანსამბლი, ანსამბლი, ხო და ანსამბლი მოვიგეთ. ირინა ციქურიშვილმა ყველასთვის მოულოდნელად მაყურებელთა ფავორიტს სახელგანთქმულ ბროდვეის შოუს Hairspray-ს მოუგო და საუკეთესო ქორეოგრაფის ჯილდო მოიპოვა. ის სინეტიკის დასში რეკორდული 32 ნომინაციის და 12 პრიზის მფლობელია. ირინას თქმით, სილაში ცეკვა მეფე ლირში მსახიობებისთვის სერიოზული გამოწვევა აღმოჩნდა. ძალიან რთული იყო ისა ცეკვა არც სილაში, თორე ჩვენ პრინციპში რომ ვდგავდი, მე ცეკვას გავაკეთე ჩვეულებრივ იატაკზე და მერე სილაშზე რო გადავიტანეთ. ქორეოგრაფია მერე დამჭირდა ბევრი მოძრაობების შეცვლა, რადგან ძალიან რთული იყო სილაზე მაგის ასრულება. ირაკლი კავსაძე სპექტაკლში მთავარ როლს ასრულებს, ის მეფე ლირს განასახიერებს. გარკვეულწილად რაღაც გავლენის ქვეშ ვიყავი მე, იმიტომ რომ მახსოვს დამაშხი მეფე ლირი. მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა სხვა გზა ავირჩიეთ და იქით წავედით, მაგრამ მაინც ეს ჩემთვის განსაკუთრებული მოვლენა იყო, იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო ჩემი მასწავლებელი. და პირდაპირი შეხება არ ქონია, მაგრამ მასწავლებელი იყო და რაღაცა თითქოს მიუძღვენისავით ეს მას. თეატრალური ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ჰელენ ჰეისის საპატიო ჯილდო მსახიობ კევინ სპეისის გადაეცა. To present the Helen Hayes tribute to Kevin Spacey. I have great affection for the district, for its vibrant theater community. ვაშინგტონის ცოცხალ და მრავალფეროვან თეატრალურ კულტურას დიდ პატივს ვცემ. აქ ბევრი სპექტაკლი მითამაშია. ვერაფრით წარმოვიდგენდი მაშინ კენედის ცენტრის სცენაზე, რომ როდესმე ჰელენ ჰეისის, ამ დიდი ამერიკელი მსახიობის და ქველმოქმედის საპატიო ჯილდოს ხელში დავიჭერდი. ცერემონიალის დასასრულს პაატა და ირინამ საკუთარი ოცნება გაგვანდეს. იმედი ვიქონიოთ, რომ ნიჭიერი და შრომისმოყვარე წყვილის ოცნება საქართველოში საუკეთესო სპექტაკლების ჩამოტანის შესახებ მალე ახდება. Say something in Georgian now. Oh, გამარჯობა! გამარჯობა. Okay. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. Say მადლობა. მადლობა. აქ, აქ, say here..